უფლებადამცველთა გაერთიანების თავმჯდომარის ინფორმაციით მერვე და მეხუთე საპყრობილეში პატიმრებმა უვადო შიმშილობა დაიწყეს. Nikoloz Mzhavanadze-ს მიერ საქმე 2010 წელს მომხდარ ეგრეთ წოდებულ კოკაინის ამბავს ეხება. Nikoloz Mzhavanadze შეწყალების კომისიას უმოქმედობაში ადანაშაულებს და კომისიის თავმჯდომარეს მოშიმშილე პატიმართა საქმეების გადახედვა სთხოვს. ეს ხალხი აცხადებს უვადო შიმშილობას არიან ძიმე მდგომარეობაში და ჩვენ მოუწოდებთ მათ კომისიას და პირადად ქორიძეს, რომ ბოლოს და ბოლოს საზღვარი აქვს ყველაფერს და საზღვარი აქვს აი ამ ცუდ აპირებებს. დღეს ხედავთ, რომ მარგველაშვილი იწყალებს საკუთარ ნათესავებს, ხდება ისეთი დანაშაულები შეწყალება, რომლებიც არ იმსახურებენ ამას, რომ კომისიამ უნდა მიიღოს ბოლოს და ბოლოს გადაწყვეტილება და თუკი მათ არ ძალუთ რაღაც ამ საქმეების გადახედვა, მაშინ უნდა შეიცვალოს ფორმატი, ეს შეწყვეტილების კომისია დააქვემდებარო საქართველოს მთავრობას და შემადგენლობაც იყოს სახეშეცვლილი.